გია ყრუაშვილი, როგორც ყოფილი რკინიგზელი 1984 წლიდან მე მუშაობდი საქართველოს რკინიგზაში და დღეიდან მოვედი საქართველოს რკინიგზაში პროფკავშირების თავმჯდომარის წარმომადგენლად იმისათვის, რომ ეზუგბაიამ და მიხეილ სააკაშვილმა პეტრიაშვილთან ერთად ფაქტიურად გააუქმეს საქართველოს პროფკავშირები, საქართველოს რკინიგზას გააუქმეს პროფკავშირები, მაშინ რატომღაც ფაქტიურად ეს პროფკავშირი ძალიან კარგი სახე ჰქონდა და ავტორიტეტიც ჰქონდა საქართველოს რკინიგზაში, ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ფაქტიურად პროფკავშირების ძალა შეესუსტებინათ, იმიტომ რომ თავიანთი ტერორი უფრო გაეძლიერებინათ, თუმცა რამოდენიმე ადამიანის ბრძოლის შედეგად პროფკავშირებმა მაინც ავად თუ კარგად შეინარჩუნა თავისი სახე. მე მოვედი საქართველოს რკინიგზაში დღეიდან და პროფკავშირების კუთხით დავიწყებ ბრძოლას და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, თუ დღემდე რაც იყო საქართველოს რკინიგზაში ის ტერორი, რომელიც ტერორსაც ახორციელებდა ირაკლი ეზუგბაია და მისი ეს ხელმძღვანელები რკინიგზელებზე, მემანქანეებზე პირველ რიგში აუცილებლად გასათვალისწინებელია და სასწრაფოდ არის ზომები მიღებული, იმიტომ რომ არც ერთი ლოკომოტივი, რომელიც ემსახურება მგზავრთა გადაყვანას, ყველა არის ავარიულ მდგომარეობაში, კერძოდ მინდა საზოგადოებისთვის ცნობილი რომ იყოს, ფაქტიურად ყველა ელმავალს, ყველა ლოკომოტივი, რომელიც ემსახურება სამგზავრო მატარებელს, მათ 3 წელიწადში ერთხელ უტარდება დაწევითი შეკეთებები. ფაქტიურად ეს აწევითი შეკეთებები კეთება მხოლოდ ფურცელზე ფულის გათეთრების მიზნით. სინამდვილეში აწევითი შეკეთების საამქრო არ არსებობს ფიზიკურად საქართველოში, რო არსებობდა გაანადგურა ირაკლი ეზუგბაიამ, ასევე ძალიან სერიოზული კორუფციული გარიგებები, რომლებსაც დაურიგე მე ჟურნალისტებს და პროკურატურაშიდაც შევიტან. ასევე მინდა განვაცხადო, რომ ის ყველა ტენდერი, რომელიც ჩატარდა საქართველოს რკინიგზაში, ყველა გაყალბებულია, უამრავი ადამიანი უკანონოდ არის 5000-ზე მეტი რკინიგზელი არის განთავისუფლებული არასწორად საქართველოს რკინიგზიდან და მისი ადგილი დაიკავეს ეზუგბაიას და ნაციონალური მოძრაობის დეპუტატების ბალავაძის მამებმა და მათმა არველაძე და კეზერაშვილების ბიზაშვილ მამიდაშვილებმა და ყოფილმა პროკურორებმა. ჩვენ უნდა დავაბრუნოთ და ის ადამიანები, რა თქმა უნდა, თავიანთ ადგილებზე, სადაც მათ დაკავებული ჰქონდათ, დღეს ძალიან ბევრია საუბარი იმაზე, რომ არ გავანთავისუფლებთ იმ ძველ კადრებს, ესენი ჩვენ რატომღაც არავის არ გახსენებინა ის ძველი კადრები, რომელიც გაანთავისუფლა ირაკლი ეზუგბაიამ, ფაქტიურად ესენი ძველი კადრები იყო და არავის არ შესტკიოდა მაშინ გული და ეხლა სულ ესა მე არ ვამბობ იმას, რომ ეხლა მაინც და მაინც აქედან ყველა გაანთავისუფლონ, მე ვიძახი 5000 კაცი, რომელიც უკანონოდ არის გაგდებული საქართველოს რკინიგზიდან, სასწრაფოდ აღადგინონ ეს ადამიანები, როგორც უკანონოდ აი ამ ადამიანებს, ამ რკინიგზელებს ირაკლი ეზუგბაიამ თავის დროზე და გზავრთა გადაყვანას უფრო დირექტორმა ბულიამ უწოდა კორუმპირებულები და კორუმპირებულები მილიარდზე მეტი თანხა აქვს დატაცებული ირაკლი ეზუგბაიას. ასევე ვითხოვთ, რომ ტერორთან ერთად აუცილებლად გაუმჯობესდეს საქართველოს რკინიგზაში რკინიგზელების პირობები. ასევე არის ის, რომ და აუცილებლად ჩაერთვება პროფკავშირები დღეიდან და დაინტერესებული არის იმ ადამიანზე და ძალიან ვთხოვ დღევანდელ ხელისუფლებას და მთავრობას, რომ გაითვალისწინოს ჩვენი მოთხოვნები, იმიტომ რომ რკინიგზას აუცილებლად ჭირდება კვალიფიციური და წესიერი რკინიგზელი, რომელიც ამ ორგანიზაციას სერიოზულად დააყენებს ფეხზე და სერიოზულ წარმატებას მოუტანს ქვეყანასაც, სახელმწიფოსაც და რკინიგზელებსაც. ჩვენ ვიქნებით რიგითი ჯარისკაცები აი ამ პირობებში, დაუდგებით ყველა იმ სწორ გადაწყვეტილებას, რომელიც სწორი გადაწყვეტილებებით მიიღება საქართველოს რკინიგზაში. მე მახსოვს საქართველოს რკინიგზაში უამრავი დირექტორი და უამრავი ხელმძღვანელი დაინიშნა და მოიხსნა, მაგრამ საქართველოს რკინიგზის მდგომარეობა არ გამოსწორებულა. მეცაც გეტყვით, აი იმ ლიანდაგზე მომუშავე რკინიგზის თანამშრომლები, რომლებსაც ადრე თავისი სპეცტანსაცმელი ჰქონდათ, რითაც ფაქტიურად ლიანდაგს არ ემონტებდნენ, რომ არ მინდა მარტო მემანქანეებზე იყოს ეს, რომელსაც 300 ლარი აქვს ხელფასი, არანაირი პირობები არ გააჩნიათ, სახლიდან მოსული ტანსაცმელით მუშაობენ რელსის და განძელების შეცვლაზე და ასევე სახლიდან მოსული ამ ტანსაცმლით და ფეხსაცმლით უწევთ სახლებში წასვლა. არანაირი ჰიგიენა არ არსებობს, არანაირი დასუფთავება არ არსებობს და ეს ადამიანები ფაქტიურად შეურაცხყოფილი არიან და ღირსება აყრილი და ამ ყველაფერზე, რომ რკინიგზელს, მემანქანეს, მათ შორის ყველას დაწყებული დამლაგებლიდან დამთავრებული დირექტორამდე ყველა იყოს ღირსეულად, მუშაობდეს ღირსეულად და ეს ორგანიზაცია, რომელიც საქართველოში ფაქტიურად ხერხემალია
არის კიდევ ერთხელ ვამბობ და უამრავი მოგების მოტანა შეუძლია მიუხედავად ეზუგბაიამ გაანადგურა და ფაქტიურად ერთი თეთრი და არც შენობა ნაგებობები აღარ დატოვა საქართველოს რკინიგზაში რაზედაც აუცილებლად პასუხს აგებს დღეს მეცაც გეტყვით რომ აი აქ მოკალათებული ჩინოვნიკები ცდილობენ რომ თითქოს მემანქანეების პრობლემები და რკინიგზელების პრობლემები შეისწავლონ და გადაწყვიტონ ეს მათ დიდ შეღავათს ვერ მოუტანს იმიტომ რომ მემანქანების პრობლემების ვინც მოვა და დაინიშნება საქართველოს რკინიგზაში ჩვენ ყველა ერთად აღებული მივხედავთ რა თქმა უნდა მაგრამ აი ეს ადამიანების მოგვარებული პრობლემები ჩვენ არ გვინდა ჩვენ ახლა დავიწყეთ ფართომად მე შევხვდები ყველგან მთლიანად საქართველოს რკინიგზის მუშათა კლასს ყველა რკინიგზელს და აუცილებლად გავაკეთებ პიკეტირებას რომ აქ ის დირექტორები და ხელმძღვანელები რომლებიც პროკურორის და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები არიან 95% პიკეტირებას გავუკეთებ ამ შენობასა შენობაში ვერ შეაღწიონ პირველ რიგში და გავაკეთებ ყველაფერს იმისთვის რომ აი დატაცებული მილიონები მე წლების განმავლობაში არის ვიბრძვი ამ თემაზე და შესანიშნავად ვიცი და ვერ მოხერხდება და ვერ მოახერხებს აწი ვერავინ რომ რკინიგზის საქმიანობებით ესე იგი თვითონ არაფერი რო არ უკეთებია დღემდე გადაიფორმოს და ეს კორუმპირებულმა ადამიანებმა კვლავ გააგრძელონ მე მახსოვს აქ არის მოკალათებული ხალხი როდესაც კაკო ჩხაიძის დროს მუშაობდნენ მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის მტრები იყვნენ შემდეგ მოაგვარეს და კვლავ გააგრძელეს ვიცით საქართველოში როგორ ხდება და ეხლა ანალოგიურს ცდილობენ რომ ნაციონალური მოძრაობა აღარ არსებობს და მოაგვარონ და კვლავ ოცნებაში გადაინაცვლონ ეს მათ არ გამოუვათ პასუხი უნდა აგოს ყველა დამნაშავემ სასამართლოს გზით და მე მგონი დღევანდელი და დამტკიცდება ახალი მთავრობა აუცილებლად გაითვალისწინებს ჩვენ თხოვნებს რომ კორუმპირებული ქვეყნის და რკინიგზის დამაქცევარი და მილიარდების მომპარავი ადამიანი აღარ უნდა აგრძელებდეს და აღარ უნდა აბარებდე აი ამდენი ადამიანის ბედს და მას უნდა წყვეტდეს ღირსეული თანამშრომელი და ამას აუცილებლად გავაკეთებ